თამთამელაშვილი, შაშვი მაყვალი. კითხულობს ანა ზამბახიძე. თავი პირველი. აიხობებრობაში მიდგას ლამის ორივე ფეხი. ჩემი სისხლის ხო გვალვა გამოვლილი წყაროსავით ნელ-ნელა ილევა, მაგრამ საკვერცხები მაინც ისე გამწიწკნის ხოლმე თვიურის მოსვლამდე, ადრე რო ვიცოდი, გოგოობაში. ეგ მაღვიძებს სამდელითაც, ოღონდ ვიცი დღეს არ მომივა. ხვალან იქნებ ზეგაც გამომაცლეს ღონეს, მაგრამ ახლა მარტო მაფრთხილებს. ჩემი ტანი ნიშანს მეუბნება და სანამ მეგღონე გამეცლება, ახლა ჯობს ამოდგომა. ახლა რო ჯობს ამოდგომა დგები კიდეც, მერე აღარც მეზარება. დღეს მოვასწრო უკეთესია. რატო და იმიტომ, რომ თვიურიანი ქალის ხელი ნაცრიანია. ხელს რასაც მოკიდებს განაცრდება, გაქრება. თვიურიანმა ქალმა არ უნდა იშრომოს, თორე მის შრომას ქარი ანიავებს. ქარს მიაკ. ასეა ნათქვამი, ასეა მოგონილი. კაცების არა, დაღლილი ქალების მოგონილია ეგ. თვეში 2-3 დღე რო ქონოდათ დასვენება. ხო არის მოგონილი, მაგრამ მე მაინც მჯერა. მეც ისე ვაკეთებ, როგორც წესია. მეც ქალი ვარ, დასვენება რამე არ მჭირდება. მერე რა რო ქმარი და შვილი არ მადგას კეფაზე უღელად. მე ჩემი ჯაფა მაგ, ჩემი საკეთებელი. ხოდა რაც დამიდგინეს, იმას მივყვები. აგე ავდექი კიდეც, პირზე წყალს რო შევისხამ, მერე კაბას გადავიცვამ. ლიფშიც გავეტენები. რა ვიცი, ადრე კი ამარა ვინმე გარეთ მობოდიალე, წინა ღამის მთვრალი მაინც შემხვდება. თან ახლა ზაფხულია, ხალხითაა ქუჩების სავსე, დილითაც და ღამითაც. ნემსიარსად ჩავარდება. რო ჩავიცვამ, მერე ამ ჩემ ლამას წითელ ვედრას ამოვავლებ ხელს. ასე მსუბუქად წავიღებ ორთით ზედაკიდებულს. ამ ვედრაში ისე ბრწყინავს შავი მაყვალი, რო დავდგამ გადმოყრა და გაკეთება მენანება. ჯერ ვუყურებ. გათანებული არცაა, ბინდბუნდია. სადღაც იქით მეზობლის ბებერი მამალი ყივის. ჭიშკარს ფრთხილად ვკეტავ და ზეთ ცხვირში მცემს ეს სუნი. ეს საზიზღარის სუნი. ლამის ზაფხულის სუნად იქცეს ეს სუნი. თან ყველა აქაური თუ ჩამოთრეული ხო მანქანით დაბრძანდება, ორნაბის აღარ დგამენ ორფეხზე. მერე როგორ იცის დაკიდება ჰაერში ამ ნაბოლქვმა. გეგონება აღარასდროს დავა, აღარ გაილევა. ყელს ჩაგიწვავს და თვალს აგიცრემლებს. ნიავიც რო არ იძვრის, არ ირხევა. მუხლშიც ცოტა მტეხავს და ვიცი იწვიმებს. გვარიანად იწვიმებს. ხოდა ახლა წასვლა ჯობს. ხოდა ხო მივდივარ და ზედ კიდეც მიმიხარია. აი მსუბუქად მივდივარ, რაღაცნაირად ფრთა შესხმული. გაღმოუბნის ქალები ტყუილია ვერ დამასწრებენ. მე დავუკრებ მწიფე, მსხვილ შავ მაყვალს. აგე კავიც მიმაკ და ხელთათმანებიც. მე ჩავილბობ პირში მწიფე, მსხვილ შავ მაყვალს. გრძელი ზამთრის უნიათო დილას. აი როგორ დილას იცი? წუნწკლიანი, ცივი ზამთრის დილას. ადგომა კი არა, ცხოვრება რო გეზარება. ფეხი საბნიდან გამოყოფა გეზარება. ყოფნა გეზარება, სუნთქვაც გეზარება. ის წინა ზამთარ. Sample complete. Ready to continue?